მოგესალმებით. დღეს მინდა შევეხო დივიდენდების თემას, საერთოდ მე დივიდენდებზე იშვიათად საუბრობ, რადგან უფრო ნაკლებ ინტერესში შედის ჩემთვის დივიდენდი. თუმცა შევხედივარ, რა თქმა უნდა, წინა ვიდეოებშიც ნახავთ, ახლა ერთ-ერთი გამომწერის მიერ იყო თხოვნა, რომ შევხედი ზედაპირულად შევეხები და უფრო პრაქტიკულად, ვიდრე წიგნებში არის მოცემული. ვფიქრობ, რომ პრაქტიკული უფრო მნიშვნელოვანია. ახლა წიგნებში ყოველთვის შეიძლება ვიღაცა დაგუგლოს და ნახოს, მაგრამ პრაქტიკული უფრო საინტერესოა. ვფიქრობ, დივიდენდების კომპანია იხდის კვარტალში ერთხელ თითოეულ აქციაზე. ანუ თუ რამდენი აქციაც გაქვთ, იმის მიხედვით იღებ დივიდენდს. საშუალოდ წლიური, ასე ვთქვათ, ეფექტური იელდი დივიდენდების, სადაც არის 2%, 3%, არის კომპანიები გამონაკლისები, რომლებიც იხდიათ ბევრად მეც, და არის კომპანიები, მაგალითად ტექნოლოგიური, რომლებიც 9% იხდიან. ანუ ეს იხდება კვარტალურად, ყოველ კვარტალურად. აგრეთვე გადახდას თან ახლავს გადასახადიც 25%, თუ კარგად მახსოვს 24%. ანუ თქვენ არ გიწევთ არაფერს, პირდაპირ როგორც კი კომპანია გიხდით დივიდენს, ავტომატურად ეჭრება და 30% მათი ეკრანი 70% გერიცხებათ თქვენ. ეს არის და ეს მთლიანი, მაგალითად როგორც თქვი, ეს მაგალითად 4% თუ იხდის, არიან რა თქმა უნდა კომპანიები, რომლებიც იხდიან 4% წლიურად, ყოველ კვარტალურად მაგალითად 1% გირიცხავენ და ამას აკლდება დივიდენდი 70 ცენტი გერიცხებათ თითოეულ ჩარიცხვაზე. ეს არის ძირითადად ეს ტექნიკური საკითხი. რაც ეხება თვითონ კომპანიებს, არის ძალიან სტაბილური კომპანიები, რომლებიც არა მხოლოდ 20, 40, 60, 100 წელიც არის, რომ იხდიან სტაბილურად დივიდენდებს და ძალიან ისეთი ძლავრი, ძლიერი კომპანიები არიან. თუმცა მათ არ აქვთ ზდის უზარმაზარი პერსპექტივა, საერთოდ დივიდენდებს, როდესაც კომპანიის გადახდა იწყებს, მას თეორიულად მინიმუმ ნაკლები ხედვა, ანუ ნაკლები შესაძლებლობა აქვს, რომ საინვესტიციოდ გამოიყენოს ეს ქეში, რაც აქვს მას ანგარიშზე და არა გადაიხადოს. თუ ხედავს უზარმაზარ მაგარ შესაძლებლობებს, აბანდებს, ურჩევნია, რომ გაიმყაროს კონკურენტული უპირატესობა ინოვაციებში და აბანდოს და ასე შემდეგ, ვიდრე აქციონერებს გადაუხადოს. ყოველთვის მენეჯმენტი ცდილობს, რომ დააბანდოს და სხვადასხვა აქტივებში განათავსოს, ვიდრე მაგალითად შეახორდერებ ფლობელებს გადაუხადოს დივიდენდი. ეს მენეჯერიალიზმის ერთ-ერთი პრობლემაც არის. თუმცა თუ დივიდენდი, ესე ტექნიკურ თემებს ვეხები, როდესაც დივიდენდი საკმაოდ მაღალია, კომპანიის მენეჯმენტს სახსრები აქვს ნაკლები და უაზრო დაბანდებებისგან თავს იკავებს, რადგან ფინანსური რესურსი შედარებით ნაკლები აქვს. მაგალითად ფედრაციო თუ არის 100%, რაც მომგებიანობა ფაქტიურად იხდი დივიდენდ, მას არ აქვს დიდი შესაძლებლობა თავისუფალი ქეში, რომ ამით სადაც უნდა იქ დააბანდო და ხშირად აბანდებს ან ყიდულებს არამომგებიან ისეთ კომპანიებს, რომლებიც სინერგიის ვერ ახორციელებს. ანუ როდესაც კომპანია ყიდულებს სხვა კომპანიას, მაგალითად, ხო, და ნაწილს ხდის ქეში, ნაწილს სესხულობს ან აქციების სახით იხდით, მას ხშირად, ძალიან ხშირად ეს შესყიდვა არ არის სწორი. ანუ სინერგიის ვერ ახორციელებს, ეს თითქმის 20-30% არ არის სწორი შესყიდვები, რაც ახორციელებს. ამიტომ მე ურჩევნია, რომ ქომ ბიზნესზე, ანუ ძირითად ბიზნესზე მიაქციოს მენეჯმენტი ყურადღება, ვიდრე ეს ქეშის და ინვესტიციებში და ალოკაციაში, ალოკაციას მიყოს ხელი, ხო, თანხების.
აქედან გამომდინარე, ყოველთვის მენეჯმენტი ცდილობს, რომ აქციონერები ცდილობენ, რომ მიიღონ მეტი კეში. ანუ მენეჯმენტ შეუძლია სხვა ფორმითაც გადაიხადოს რეპარჩესია, აქციების გამოსყიდვა, რაც აქციონერებისთვის დივიდენდის ტაქს, ანუ გადასახადს არ ეხდის ამ შემთხვევაში, ვერც ფულს იღებს, მაგრამ სამაგიეროდ აქციების რაოდენობა ცირდება ბაზარზე, შესაბამისად მომგებიანობაც ავტომატურად იზრდება. მაგალითად, თუ მაგალითად მომგებიანობა ჰქონდა 1000 დოლარი, პირობითად ვამბობ, და 1000 აქცია ჰქონდა, მაგალითად დოლარი გამოდის, ხო, დაახლოებით თვითონ აქციაზე და გამოისყიდა მაგალითად 500, გამოდის 2 დოლარი. ანუ მომგებიანობას ზრდის ეს ინჟინერია. ძალიან საინტერესო თემაა, რადგან ძალიან ხშირად ამას აკეთებენ მენეჯმენტი და აქციონერებისთვის, განსაკუთრებით მაშინ ყიდულობენ, წესთან ყიდულობენ, როცა აქციის ფასი საკმაოდ დაბალია და ხედავენ, რომ ბაზარზე თავის საკუთარი აქციის ფასები ბევრადი აფი, ვიდრე თვითონ ფიქრობენ, რომ ეს ღირს, კიდევ მომდინარე ყიდულობენ, რა თქმა უნდა ურჩევნიათ ამ შემთხვევაში იყიდონ, ვიდრე დივიდენდები, სპეშალ დივიდენდები დაარიგონ, ხო? თუმცა რაც ეხება დივიდენდებს, დივიდენდების სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ კომპანია როდესაც ამცირებს დივიდენდს, ეს ძალიან ცუდი მესიჯია და აქციის ფასი ეგრევე ვარდება, იმიტომ რომ ნიშნავს, რომ მომავალზე არ აქვს ძალიან კარგი წარმოდგენა და პროგნოზი მენეჯმენტს და აქედან ამცირებს კეშო მომავალში ხლაფორტი არ შეექმნას. გარდა ამის, ძალიან მნიშვნელოვან თემას მინდა ახლა შევეხო. ციკლური კომპანიები, მაგალითად ბუნებრივი რესურსების კომპანიები, რომლებიც არიან რკინას, რომელიც აწარმოებენ და ასე შემდეგ, ესეც კომოდიტებზე ვამბობ, უფრო ესეთ კომპანიები ძალიან კარგ ბუმის პერიოდში მათი მომგებიანობა მაღალია და როდესაც ვარდება ეკონომიური ზრდა, მათი მომგებიანობა ძრაფაც ვარდება, შესაბამისად მათ ფინანსური, ასე ვთქვათ, ფიქსირებული ხარჯი აქვს საკმაოდ მაღალი რჩება ასეთ კომპანიებს და თუ კარგ პერიოდში იხდიდნენ მაღალ დივიდენდებს და ზდიდნენ სწრაფად, არავინ არ შესეს და არ ეგონოთ, რომ ეს სამუდამოდ გაგრძელდება, რადგან შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ კომპანია 6% დივიდენდს იხდის და ამ დროს ცოტა ხანში ძალიან შეამცირდეს ან სულ გააუქმოს დივიდენდები, რადგან როდესაც ეკონომიური რეცესია, კრიზისი იწყება, მაშინ მას აქვს ძალიან დიდი ფიქსირებული გადასახადი, ანუ უცვლელად რჩება რაც ბუმის დროს და მომგებიანობა უმცირდება. შესაბამისად გადახდის უნარიანობა ძალიან უმცირდება და არ ელოდოთ, რომ ესაც, აი როგორც უკვე თავშივე ვახსენე, 60, 50, 100 წელი და 20 წელი იხდიან სტაბილურად, ასეთ კომპანიები, ძირითადად ესეთ კომპანიები ციკლური, განსაკუთრებით არ არიან სტაბილური ამ გადახდაში და როგორც კი ამცირებენ აქციას ან აუქმებენ დივიდენდს, მაშინვე ძალიან ვარდება აქციის ფასი. ანუ ეს ძალიან არ მოგატყუოთ, ზოგჯერ მაღალი დივიდენდის ელდი, ანუ არ ნიშნავს, რომ ეს მუდმივად გაგრძელება, გააჩნია კომპანიას ბიზნესს, უნდა ნახოთ მასთან ისტორია, უნდა ნახოთ როგორი რა ბიზნესია, როგორი კონკურენტუნარიანობა აქვს, ვინ მართავს ზოგადად და ეს ყველაფერი, რომ მომავალშიც იყოთ დარწმუნებული, რომ ის გადაიხდის დივიდენდს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ხშირად არის ხოლმე აგრეთვე, რომ კომპანია ხედავს მაგრეს შესაძლებლობა სადმე დააბანდოს და აქციონერებს მოუწოდებს, რომ ცოტა შეამცირებს ან არ გაზდის დივიდენდებს ამ წელს და ამ ფული თქვათ დააბანდებს. თუ აქციონერებმა დაინახეს, რომ მართლა ძალიან იდეალური შესაძლებლობა, მათაც ურჩევნიათ, ნიჟები ხო არ არიან, თუ გრძელ ვადაზე, ურჩევნიათ კარგ შესაძლებლობაში დააბანდდეს ფული და მეტი მოგება მიიღონ მომავალში და დივიდენდი შესაბამისად მეტი იქნება, ხო? მაგრამ უფრო ხშირად თუ ეს ვერ დაინახეს, რომ მაგარ შესაძლებლობებში აბანდებს მენეჯმენტი ამ კეშს, ხო? მაგ შემთხვევაში და ისე ამცირებს ან აჩერებს აზდის განაკვეთს, ანუ დივიდენდის რეიტს, ხო? მაგ შემთხვევაში აქციის ფასი ვარდება. საშუალოდ როგორც გითხარით, სადაც 2%-ია, ეს 1.5%, მაგრამ წლიური დივიდენდების ზრდა ისტორიულად რო გადახედოთ, სადღაც 7-10%-ია თვითონ დივიდენდის ზრდა. მაგალითად, თუ ახლა 1 დოლარს იხდის, წელზე მომავალს დოლარი და 10 შეიძლება გადაიხადოს. ხო ხდებით, აი დივიდენდი იმის შემდეგ კიდე და ესეთი გეომეტრიულად იზრდება უფრო ხშირად, ვინც სტაბილური გადამხდელები არიან ამ დივიდენდების.
აი რავიც, მე მგონი ძირითადად შევეხე ახლა ძირითად თემებს. ხო, ვინ იხდის დივიდენდს, უფრო იხდიან ეს სტაბილური დაღვინებული კომპანიები იწყებენ დივიდენდის გადახდას, როგორც უკვე ვთქვი, მათ არ აქვთ ძალიან ბევრი შესაძლებლობა, რომ ყველგან დააბანდონ ქეში აქვთ ანგარიშზე, თუმცა ტექნოლოგიურ კომპანიებსაც აქვთ ქეში ხშირად, რომ ნახოთ Apple და ასე შემდეგ, მაგრამ ისინი არ ჩქარობენ აქვთ რა თქმა უნდა დივიდენდმა, მაღალ ძალიან ბევრ დივიდენდს არ იხდიან. მზარდი კომპანიები, პატარა კომპანიები თითქმის არ იხდიან დივიდენდს, მე რო უკვე ცოტა სტაბილურობაში შედიან და უმცირდებათ ეს და შედარებით იწყებენ დივიდენდების გადახდას და რო უკვე დაღვინდებიან, მომწიფებიან, მე აქტიურად და მე სულ აგრძელებენ და როგორც უკვე ვთქვი, ზდიან დივიდენდებს. არ ვიცი, აი სამი ემი ჯონსონ თხოვა რომ დაასახელეო და ეხლა მე თვითონ როგორ რაღაცა იცი აქ რომ ასახელებ კომპანიას, მარტო დივიდენდი არ არის, თქვენ რაღაც დონეზე უნდა იყოს დარწმუნებული, კომპანიის ფასიც გაიზრდება, ხო? კიდან უკვე ეს არის კონსულტაცია, რაღაც რო აქცია გირჩიო და არ მინდა რომ არავის ურჩიო, იმიტომ ყველამ ფიქრობ თვითონ უნდა გააკეთოს გადაწყვეტილება, რა ინტერესია. Coca-Cola-ც ზდის, McDonald's-ც ზდის დივიდენდს და აქვს დივიდენდი მუდმივად, ხო? აგრეთვე სამიამი როგორც Johnson & Johnson, Procter & Gamble და ასე შემდეგ. შეგიძლიათ დასეჩოთ და ნახოთ დაგუგლოთ ბოლო 100 წლის განმავლობაში ვინ იყო და ბოლო 20 წლის განმავლობაში ბოლო აი განიშნავს ახან 100 წლის განმავლობაში იყო და აუცილებლად ახლა ძიდიალ შეიძლება ვიღაცა დაიწყო 20 წლის და ის უფრო სტაბილური იყოს მომავალში, ხო? ეს თქვენ თუნა თვითონ განსაზღვროთ რა ბიზნესია, სად შედიხა და როგორი სტაბილური იქნება ბიზნესი. ყველაფერი გამოდის ბიზნესიდან. აქციის ფასი ბიზნესიდან გამოდის, დივიდენდის გადახდაც ბიზნესიდან. ანუ მომავალში როგორი მონგებიანი იქნება ეს ბიზნესი, ძალიან მნიშვნელოვანია. აქცია და ბიზნესი ერთ და იგივეა. თქვათ, შეიძლება კომპანიას თქვათ, არ ეზდება აქციის ფასი, მაგრამ ხედავთ, მონგებიანობა ძალიან ეზდება და დივიდენდებსაც ეს თქვათ. ხო? შესაბამისად, იცი რომ მომავალ წლებში შეიძლება ეს უცებ კვარტლებში არ მოხდეს, აქციის ფასი საუცილებლად მიყვება და გაიზრდება. აქციონერებს საერთოდ ხშირად უფრო როგორ დაბალისკიანად ითვლება, როცა დივიდენდს იხდიან, რადგან შენ კი არ ელოდები რომ მომავალში გადაგიხდეს დივიდენდს, რაც კომპანია ძალიან გაიზრდება და თუ თქვა სიტყვაზე რომ აი მაგალითად თეორიულად არასოდეს გაყიდო და პირველად მარტო დივიდენდებით უნდა აიღო, ეს შენი დაბანდებული სამონადები, ხო? თუ მაგალითად კომპანია არ იხდის, შენ ელოდები ძალიან გზერბადაზე იქნება უკვე დაწყებული ეს ამონაგებების მიღება. როცა ხედავ რომ კომპანია დივიდენდს იხდის სტაბილურად, შენ უკვე გაქე მიღებული ეს ამონაგები და რაც ძალიან ბევრი ინვესტორისთვის კარგია. აგრეთვე ზოგიერთი კომპანია იმიტომ იწყებს დივიდენდების გადახდას, მაგალითად პატარა ცოტა დაღვინებაში რომ შედიან, რომ სხვადასხვა ჯგუფი ინსტიტუტების და ინვესტორების იწყებენ ყიდვას ამ აქციებს, რადგან ვისაც აი ესე თქვა, ვისაც აწყობს ეს დივიდენდები და უნდა გასაკუთრებით, ვინც ცოტა ასაკშია და ძალიან დიდი ჰორიზონტი არ აქვს საინვესტიციო, მათ უნდათ რომ რაღაცა დონეზე დივიდენდიც მიიღონ, თადა კონდეთ რაღაც დონეზე შემოსავალი, ხო? რო შეიძლება დახარჯონ. აი ამიტომაც ეს კატეგორია ეტანება, ასე თქვა, ან სხვადასხვა hedge fund-ებია თუ საინვესტიციო კომპანიები დივიდენდებს იხდიან, აინტერესებს. არის რა რაღაც ჯგუფები და დაინტერესებული ნაწილი, ვის საინტერესებს. ზოგი არ არის დაინტერესებული, განსაკუთრებით ახალგაზრდები სუზერდაზე არიან ორიენტაციებული, რომ გაიზარდოს, სადგან გადასახადს არ იხდიან, როგორც აი დივიდენდის გათაქს. სანამ აქციას არ გაყიდი, იქამდე შენ არის არ ხარ ვალდებული, რომ გადაიხადო გადასახადი. ხო? მოგების გადასახადი. და როდესაც შენ დივიდენდს იღებ, მაგ შემთხვევაში მაშინვე იხდი. და ბევრი ხა 20 წლის 25 წლის როა იმას ურჩევნია, ну იმ წუთში კი არ იხადოს ეს გადასახადი, ასე ტიპი დივიდენდი კი არ აიღოს და ეს ფული არის მონისე უნდა დააბანდოს, ურჩევნია კომპანიამ ინვესტიციები გააკეთოს სხვადასხვა დარგებში, ინდუსტრიებში და სხვადასხვა ინოვაციებში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები. ძირთადად შევეხე, თქვათ ორი კომპანია როა იყო, კიდევ ერთი მინდა აღნიშნო, ორი კომპანია რომ ერთი რო დივიდენდს იხდის და მეორე არ იხდის, მსგავსი კომპანიები და დაახლოებით მსგავსი აქვს და მომგებიანი ბევრი დაბალისკიანი ინვესტორი უფრო უპირატესობას მიცემს იმ კომპანიას, იქ დააბანდებს ვინ დივიდენდს იხდის. აი ესე დამოკიდებული ტექნოლოგიურები ნაკლებად იხდიან კომპანიები, უფრო იხდიან ესეთი ძლავრი სტაბილური კომპანიები, როგორც უკვე დავასახელე
სხვადასხვა ბიზნესებში, შეიძლება რესტორნის ბიზნესში იყოს, შეიძლება თუნდაც Coca-Cola, Johnson & Johnson, როგორც უკვე სამიამი და ასე შემდეგ. სამიამი მაგალითად პირბადეები რომ შემოვიდა კორონას დროს შემოიტანეს ერთ-ერთი ეგი იყო, ანუ ძალიან ისეთი სტავი, ძალიან ბევრ რამეს აწარმოებს ეს კომპანია მაგალითად. თუმცა მე აღგეუბნებით, რომ აქცია იდეალურია და გზელბადაში სასწაულად მოიმატეს. მე ამის რჩევ, მაგალითად, უბრალოდ დივიდენდებს ხსნიმ, საკმაოდ საინტერესო დივიდენდია. აბუი არის სხვადასხვა უფრო ესეთი კომპანიები, რომლებიც აბა და ასე შემდეგ. ეს თქვენ უნდა მოიძიოთ და ნახოთ, სად გირჩევნით გზელბადაში და როგორი ბიზნესი, ანუ ბიზნესი სტაბილურობა მნიშვნელოვანია, რომ არ შეგიმცირო დივიდენდი ან არ გაგიუქმო და გაზარდოს მომავალში და როგორც უკვე თქვი 10 და მეტი პროცენტი თვითონ დივიდენდი ზარდოს. დივიდენდის დაზე მაქ აქციის ფასზე კი არა, თვითონ დივიდენდი ცისდება გეომეტრიულად, როგორც მაგალითად აქციის ფასზე, ხო? კომპაუნდინგი ქვია ამას აქციის ფასის დას. აი სულ ეს მინდოდა და იმედია მოგეწონათ და დავაკმაყოფილე თქვენი ინტერესები, თუ რამე კითხვები გექნებათ, მე ისინი დროს მომწერეთ და თემა შევახები და ვეცდები დაგეხმაროთ რაც შემიძლია. მადლობა, კარგია.